ზეწოლაზე ალაპარაკდნენ საკაბელო ტელევიზიების ფლობელები ბათუმშიც. მათ პროკურატურაში უკვე უჩივლეს საჭარის პოლიციის უფროს და კუდის უფროსის მოადგილე საჭარაში. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის შემდეგ ქონება შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებმა იძულებით დაათმობინეს. ხელისუფლების მიერ არაკონტროლირებადი ტელევიზიების ქსელში ჩართვას კი მარეგულირებელი კომისია უკრძალავდა. კუდის მოთხოვნა იყო შპს-TV21-ის, შპს მინდას და შპს პაპის ქონების გასხვისება ბათუმი მედია გრუპს. ბათუმი მედია გრუპში კუდის მაღალჩინოსნებმა ჩააჯინეს მათი კაცი დავით შარაშიძე. 51%-ში უნდა ჩამჯდარიყო კონტროლის მიზნით, რათა არ გაგვეხიდა ბიძინა ივანიშვილზე. სქემაზე, რომელიც წინასაარჩევნოდ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა შეიმუშავის, საკაბელო ტელევიზია TV21-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი შონია საუბრობს. არჩევნებამდე მე წამართვეს ჩემი ქონება TV21-ში კუთვნილი წიგნი გადამასხვისებინეს. საკაბელო ტელევიზიების ყოფილი მფლობელები ამბობენ, რომ კუდის მათი ბიზნესით დაინტერესებამდე საკაბელოების მართვაში მარეგულირებელი კომისია ერეოდა. მარეგულირებელი კომისიიდან მოდიოდა ზარი, რომ ეს არხი არ უნდა ჩაგერთოთ. შეიძლება რაღაცაზე თვალი დავხუჭოთ, მაგრამ ამაზე არ დავხუჭავთ თვალს, ეს არხები არ ჩართოთ. მაშინ ლაპარაკი იყო რუსულ არხებზე და რა თქმა უნდა ქართულ არხებზეც. კავკასიაზეც იყო ლაპარაკი, რომ არ ჩართოთ. მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ჩიქოვანი უცხოეთში იმყოფება. რეგულირების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი რატიშვილი საკაბელო კომპანიის მფლობელების ბრალდებებს არ პასუხობს. კომისიის პრესსამსახურში კი ჩვენ შეკითხვაზე ზოგადი პასუხი აქვთ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ნამდვილად ახორციელებდა მონიტორინგს საკაბელო ოპერატორებისას. ამ შემთხვევაში კომისიის შესაბამისი სამსახურები ხელმძღვანელობდნენ საქართველოს კანონმდებლობით. საკაბელო კომპანიების TV21-ისა და მინდას დამფუძნებლებმა პროკურატურაში უკვე უჩივლეს აჭარის პოლიციისა და კუდის უფროსებს. ბრალდებას უარყოფს პოლიციის მაღალჩინოსანი ალეკო ბალაძე. ამას რაღაცას მაბრალებს და გაერკვა პროკურატურაში უჩივლია და გაერკვა პროკურატურას პარალელურად. 10-მდე საკაბელო ტელევიზიიდან ამ ეტაპზე ბათუმში მხოლოდ 2 კომპანია TV-ერა და BMG მუშაობს.